ბაუდიალ დამოს იცნობდით თქვენ? არა. რა, არ იცნობდით? თუ ნათესავია არ იცნობდით? შორიდან ვიცნობდი. სად არის ეხლა, რას გეუბნებიან? არ ვიცი, სხვებს ვკითხარით რა. ჩვენზე კარგად თქვენ თვითონ. თუ შეიძლება რომ ერთი წამით მომხედო. ვიყავით მან სხვაგან ვიყავით. რა ხდება შეგნით? რატომ უსამძიმრებთ? აი რა? ვისა, არავის არ უსამძიმრებთ. ეს გავიგეთ რომ გარდაცვლილიაო და. არ ვიცი მე. რო და გველაპარაკოთ. არ არის ვიცით. წასულია და სხვა არაფერი არ. აი ეს ექვსი საფლავი როა გაჭრილი, აბა ვისთვის ჩვენ არ ვიცით. ამ სოფელში ხო ცხოვრობთ? კი ვცხოვრობთ, მაგრამ ხო არ ვიცით ვისთვის გაჭრეს. დაღესტნელები დაიღუპნენ და იმათ. და და რაღა ამ ბიჭზე ამბობენ აბა? მუსულმანების სასაფლაო რო ალბათ იმიტომ აქ უნდა დაკრძალული. გუშინ რო ამბობენ რომ გარდაიცვალაო და ზუსტი ინფორმაცია არისო და თქვენ მაგას რაც ეკითხებით, თქვენზე კარგად თქვენ ხო იცით? ხო. თქვენ უკეთ სად აი ჩვენ რას გვეკითხებით? გუშინ რო სამძიმარი იყო აქ ხალხი რომ მოდიოდა ბევრი. აი ჩვენ რატომ გვეკითხებით? არაფერი არ ვიცი, ეგ არის სამუშაოდ წასული ეს ბიჭი. დანარჩენი არა. სად? რო იყოს გარდაცვლილი ხო იქნებოდა რაღაც. სად არის წასული? მე არ ვიცი სად არის წასული. სამუშაოდ სად დადიან? თურქეთში, სადაც სხვაგან გადიან. ხა ბატონო თქვენ დაგველაპარაკოთ. წადი რა, ეხლა სახლში წადი.